ეს არის ართროზულად გადაგვარებული მუხლის სახსარი, ხედავთ ალბათ რამდენად შემცირებულია სასახსრის ზედაპირებს შორის მანძილი, ეს კი არის ერთადერთი გამოსავალი აქედან. ამ ვიდეოში მოგიყვებით როგორ ხდება მუხლის სახსრის ტოტალური ენდოპროტეზირება. პირველ რიგში რა თქმა უნდა გასწვრივი განაკვეთი მუხლის საპროექციო არეში, შემდეგ ქირურგი შრეობრივად ჩადის უშუალოდ სახსრამდე და აი აქ უკვე ხედავთ ჩვენ ამ სახსრის დაზიანებულ ზედაპირებს, ეს არის ბარძაყის და წვივის ძვლის სასახსრე ზედაპირები და ამ სასახსრე ზედაპირზე არის აშკარად დაზიანებული ხრტილოვანი ქსოვილი, ეს ყველაფერი მოიხსნება სპეციალური ხელსაწყოების დახმარებით და გამოჩნდება სპონგიოზა, ანუ ღრუბლისებრი ნივთიერება ძვლის, რაზეც უნდა მოხდეს უშუალოდ ამ იმპლანტების დაკავშირება. ეს არის უშუალოდ ორთოპედიული ცემენტი, რომელზეც ხდება ამ იმპლანტების დაფიქსირება. ამ იმპლანტებს შორის კი იდება მსგავსი სპეისერი, რომელიც სასახსრე ხრტილის ფუნქციას ითავსებს, ანუ ამორტიზებას უკეთებს, რომ ერთმანეთზე არ მოხდეს ამ იმპლანტების ხახუნი მოძრაობის დროს. ეს იყო უკვე ყველაფერი და ეხლა იწყება რა თქმა უნდა შრეობრივი დახურვა ამ ჭრილობის და დრენაჟის დატოვება, რათა მოხდეს ოპტიმალურად შეხორცება.